ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში გავხსენით საზაფხულო აქსელერაციის სკოლა. ეს არის ეკონომიკის სამინისტროსთვის, ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიცია ჩვენი ქვეყნის მომავალში. გამომდინარე იქიდან, რომ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში წარმოდგენილია ტოპ სტუდენტები მთელი საქართველოს მასშტაბით და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ამ სტუდენტების ფიქრი, აზროვნება, მომავალი მიუმართოთ ინოვაციებისკენ, ტექნოლოგიებისკენ. სკოლა არის საკმაოდ წარმატებული და პოპულარული, რადგანაც მასში ყოველ წელს 100-მდე ახალგაზრდა გამოთქვა მსურველს, რომ ჩაერთოს და აღნიშნული სკოლის მიზანი გახლავთ, ხელი შეუწყობს ახალგაზრდებში ინოვაციური აზროვნების ჩამოყალიბებას და ჩვენი სტუდენტების მიერ სტარტაპ ინოვაციების და ახალი ბიზნესის შემუშავების წახალისებას. მიხარია, რომ ამ პროექტში მონაწილეობის საშუალება მაქვს და ჩემი აზრით ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტისა და ჯიტას საზაფხულო აქსელერაციის ბიზნეს სკოლა ნამდვილად კარგი საშუალება არის თითოეული სტუდენტისათვის. ვფიქრობ, რომ ქართველი ენტერპრენერების გამოცდილების გაზიარება ჩვენთვის ნამდვილად მნიშვნელოვანი იქნება და ჩვენ სამომავლო გეგმებში ნამდვილად წაგვადგება. მე პირადად გეგმავრო, ჩემს გუნდთან ერთად შევქმნა მნიშვნელოვანი სტარტაპი, რომელიც შემდგომში სხვა ადამიანების ცხოვრებას უფრო მარტივს გახდის.